თბილისში სტერილიზებული და ვაქცინირებული უპატრონო ძაღლების მარკირების პროცესი დაიწყო. ქალაქში ნანჯისფერი ყურსამაგრიანი მაწანწალა ძაღლები გამოჩნდნენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი ჯანმრთელები არიან და სტერილურები არიან. მოქალაქეებს მათგან არანაირი საფრთხე არ ემუქრება. აღნიშნულ პროცესში ჩართულია როგორც უპატრონო ცხოველთა დაცვის ორგანიზაციები, ასევე თბილისის მერიის საგანგებო სიტუაციების სამსახურიც. უპატრონო ცხოველებზე თბილისში ცხოველთა დაცვისა და გადარჩენის საზოგადოება ზრუნავს. ამ მიზნით შექმნილ თავშესაფარში 40 უპატრონო ძაღლს უვლიან. ეს ცენტრი მხოლოდ შემოწირულობებით არსებობს, თუმცა აქ ცხოველებისთვის ყველა პირობაა შექმნილი. თავშესაფარში მაწანწალა ცხოველებს სტერილიზაციისა და ათრის შემდეგ მარკირებას უკეთებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხოველი საზოგადოებისთვის საშიში აღარ არის. მარკირებულ ცხოველს კი ქუჩაში აბრუნებენ. თავშესაფარში ამბობენ, რომ ამ გზით შესაძლებელი გახდება საქართველოში გავრცელებული პრაქტიკის ცხოველების ლიკვიდაციის თავიდან აცილება. მარკირება იმით არის კარგი, რომ საყელო ძვრება ხშირ შემთხვევაში ძაღლს და ხშირ შემთხვევაში არ შეიძლება საყელოს გაკეთება და უბრალოდ უკვე ჩანს, რომ ეს ძაღლი არის რეგისტრირებული, მას აქვს გავლილი ვეტერინარული მომსახურება, არის ცოფზეა ცასრილი, არის სტერილიზირებული, ანკასრირებული და ასე შემდეგ. ქალაქში მაწანწალა ცხოველების პრობლემის მოსაგვარებლად სპეციალური თავშესაფარი თბილისის მერის საგანგებო სიტუაციების სამსახურმაც ააშენა, სადაც უპატრონო ცხოველებს ვეტერინარები ამოწმებენ. შესაბამისი პროცედურების შემდეგ ცხოველებს ბუნებრივ არეალში აბრუნებენ ან გაჩუქების მიზნით თავშესაფარში ტოვებენ. გამოკვლევების საფუძველზე უტარდებათ აგრეთვე ვეტერინარული მომსახურება. მომსახურების შემდეგ ძაღლი, რომელიც ცხოველი, რომელიც უკვე ჯანმრთელია და რომელსაც შეუძლია ბუნებრივ არეალში დაბრუნება სპეციალური მარკირების საფუძველზე, შეფერვის შედეგად შემდეგ უბრუნდება ისევ ბუნებრივ არეალში. თავშესაფარში ერთ-ერთი უპატრონო ძაღლი დიღმის მასივის ეკლესიის ეზოდან მიიყვანეს. იმის შემდეგ, რაც დადგინდა, რომ ძაღლი საზოგადოებისთვის უსაფრთხოა, ადგილობრივებმა მისი უკან დაბრუნება გადაწყვიტეს. მასივში ძაღლი ცხოვრობდა ეკლესიის ეზოში. ბავშვები წვლიდნენ, ყველა ვაჭმევდი და მე მოვიყვანეთ სასტერილიზაციო. გაუკეთეს ნიშანი, რომ აღარ წაიყვანო ახლა. ისევ უკან მიყვანს. საქართველოში მაწანწალა ცხოველების მიმართ არაჰუმანური მოპყრობის გამო უკმაყოფილება ყოველთვის არსებობდა. თუმცა პრობლემა შესაძლოა ცხოველთა დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციების დაინტერესების შემდეგ საბოლოოდ გადაწყდეს.